გამომშვიდობისა, ეს არის გადაცემა მხოლოდ ლელასთან, გადაცემის გენერალური სპონსორი გახლავთ ავერსი და ასევე ჩემი გადაცემის მასპინძელი სასტუმრო ხედი, ულამაზესი ხედები და ძალიან კომფორტული ნომრებით. როდესაც ადამიანს ყოველდღე უყურებ ეკრანიდან, გონია რომ მას ძალიან კარგად იცნობ, შენიანი გონია, შენი ოჯახის წევრი გონია. ფიქრობ, რომ ყველაფერი იცი მის შესახებ, მაგრამ ამ დროს არაფერი არ იცი. დაახლოებით ეგეთ მდგომარეობაში ვარ მეც. ყოველდღე გიყურებთ ეკრანიდან, გონია რომ არაჩეულად გიცნობ. და სხვათა შორის ესე ხდება ხოლმე, რომ აი ადამიანს როცა პირადადაც არ იცნობ ხოლმე და ეკრანზე ხშირად უყურებ, ეს ამბები, იმიტომ რომ უი ნაცნობი სახეა, ესე იგი ვიცნობ და მე ვფიქრობ, რომ არა, არ იცნობ საერთოდ ამ ადამიანს. და აღმოვაჩინე, რომ არსად, არასდროს შენს პირად ცხოვრებაზე არ გისაუბრია. ხო, ნაკლებად მართალია. და იმედი მაქვს, რომ დღეს ვისაუბრებ ძალიან გულწრფელი ინტერვიუ. ცადოთ. მოკლედ, ჩემი გადაცემის სტუმრები არიან პატა იაკობაშვილი და მისი უმშვენიერესი მეუღლე ნინო ოქროაშვილი. როგორ ხართ? გადასარევად. ძალიან კარგი, ძალიან მიხარია ჩემო ძვირფასებო. და პირველი შეკითხვა უმშვენიერეს ნინოსთან. ნინო, ეს შენი მოთხოვნა იყო არასაჯაროობა? არა, ზოგადად არა, არ ყოფილა ეს ჩემი მოთხოვნა, მაგრამ თვითონაც ისეთია, დიდად არ უყვარს ხოლმე ეს. აი თუ დააკვირდები, ხო ჩანს, ყოველთვის ჩანს ეს, რომ აი არ არის ისეთი რა. და მეც ყოველთვის მიუყვები და მივდევ, ანუ თითქოს საჯარო ფიგურა ვარ, მაგრამ რო არ მოვიტყო საჯაროობა ნაკლებად მხიბლავს და ნაკლებად მიყვარს. ცდილობს ხოლმე რომ არ მოხვდეს რა ძან ეს ამდენ ხალხ მრავალ ადგილებში. ხო, მესმის შენი აბსოლუტურად, იმიტომ რომ ისეთი დოზებით ხარ ეკრანზე, რომ რაღაცა მომენტში თუ არ არის ამის საშუალება და უბრალოდ თუ არის ამის საშუალება, გინდა რომ გაერიდო ამ საჯარო სივრცეებს. და როგორ მოახერხე, რომ აი ესეთმა პოპულარულმა ადამიანმა ესეთი იზოლაცია გაუკეთა შენს პირად ცხოვრებას, ესე დაუსხლდი ხელიდან ჟურნალისტებს? აი მითხარი, როგორ გააკეთე ეს? უყურე, ეს გაცილებით უფრო დიდი ხნის ისტორია, ვიდრე ვთქვათ ჩვენი ოჯახი არსებობს. ანუ მანამდეც, ვიდრე დავქორწინდებოდი და ოჯახი მოყოლოდა და მანამდეც მე ეგეთი ვიყავი ყოველთვის. რო ახლა მე ტელევიზიაში მქონი 20 წელზე მეტია, ხო, მუშაობ და აი ყოველთვის, როდესაც თხოვდნენ ხოლმე ჩემი კოლეგები აი ინტერვიუს და ვიცოდი რომ ეს იქნებოდა რაღაც პირად საკითხებზე, ყოველთვის თავს ვიკავებდი რა, რა ვიცი, ასე მერჩივნა ყოველთვის. ასე რომ ეს არ მომხდარა მაინც და მაინც, იმიტომ რომ რაღაცა ახლა აი ოჯახი და ბავშვები მაინც და მაინც მაგას არ უკავშირდება, მე თვითონ ვარ ალბათ ეგეთი. კარგი. გავიგე ახლა ეს შენი დამოკიდებულება, ზოგადად ესე ვთქვა, აფიშირებასთან შენი პირადი ცხოვრების, მაგრამ ხო იცი რითვის ხარ მოსული? სწორედ მაგაზე სასაუბროთ. სწორედ მაგაზე სასაუბროთ. ხარ მოსული და დავიწყოთ ახლა, ხო, თავი. ნუ რა ვცად. ახლა გეკითხებით ორივეს და რა თქმა უნდა, ესე რიგრიგობით მიპასუხეთ, სად და როგორ გაიცანეთ ერთმანეთს. დეტალი რომ მაინტერესებს. აა, რა ვიცი, გაიხსენეთ თუ გინდა. სულეთ რომ მახსოვს, თუ იცი. გავიცანეთ, მე მახსოვს დაახლოებით პირველად ნინო რო ვნახე, მე ვაქცია ყურადღება. სად იყო ის რა ერქვა? ოპერის გვერდით მაესტრო. ხო, აი კაფეში ვიყავი. მე ჩემს მეგობრებთან ნინო კიდე რაღაც არ თავის მე. ხო, ჩავდე და მოგიდა. კი. ოღონდ იქ არ გამიცნია ეს უბრალოდ რაღაცა დავინახე, ხო, გვერდზე სუფრას და რაღაც მომიწონა რაღაცა. აი მე მახსოვს რომ Facebook-ს აქვს ესეთი ფუნქცია, ხო, იცი, ადამიანს გვერდზე რო ჩაუვლია საღამოს რო ამოგიგდებს, ხო არ დაიმეგობრებდი? ოი, რასაც მე არ მაქარი ვიცი. არ გაქვს შეხება? ხო, ფეიჯერ რომელსაც გამოჩამოს შავეს, მე არ მაქვს შეხება. მამულჩა ესე თანაწამყვანი. ხო, მაგრამ აყურებელი მიხვდება რასაც საუბრობ. ხო, კი, ანუ ეს შეიძლება უჩვეულებრივად ადამიანს გვერდზე ჩაუვაროთ ისეთ და მე საღამოს ამოგიგდოს, რომ ხო არ დაიმეგობრებდი? აი ალგორითმს ხედავ რა შეგო, როგორ ითვლის?
خدا این کپش رو مخواهد نه نخیل قدرت قبر رو میخواد دامو مخصوص ده میره سعامو سطر آمو میگم میخوتو یخ برو آمادامی از اینکه لپاره که دایی اسیرا سوسیالور کسیرا تراغا بیت آخه دایی دایی میگو بره خود دایی میگو بره یه نیکو میره لغت صورتی است و میشه خود را دایی میگو بره یا تو متصل کسیرا دامو میخواد ما ویت خواهیم پیو آره باید امکان دایی نخیل ما میتونه شنستو شیم چنین باتا ساق مال باتر سیوچیه ایس کی ساق مال تو مرا میباد اخیم دنیخ نشیم چی خدا جر سه تا خوار خس آره خلا رو تو خوارو ای ممتن دار رگرد سرگ هایی سنوب دیه دا رگرد جورنالیستی ممتن داری مام دوست ممتن داری میت آره ساق مال توی سهی کارگی دلگه بولی داد خوبیلی داد زنی سهی سی خورام سیر پرتاجی بیست قلب کردی خویش دلگه بولی خورا ای تو نسوره بولی دا بالانس رگرد سری خویل بات خویل پری افسریس رگرد سری تاورت نیلی تاورت نیلی تا نمیتانی آره ما این دیگه دلگه نیشه دلگه نیشه وین ای خو آنو اکتیو ربا ویزگان تامو ویدا پیروه تا اوتا خود چه کنن راکن میتره آقای خاله خود آقا را این سی آقا مخصوص لیلا روار مون لیلا مون تره کی آخون تیتی رو کار ایرا چه جری خو جری خو اس دامی مگو برای دارا پری لر اگر تخته بخو می آدمیانی رو تاگی مگو برای پسکشی شم تو باشی تو برو تاریس هست تا بیست خو برو تماشا بدیرت زن سایندرس و تماش سودا تماش کده درد کنونده باید از تماشا بدم تماش ده نو ایک راقت سه ستخمره به بیگو خواب بسید ای خواب میخواب تماشا بیتا ای ده از راقت سه بگو بره بیچون چار طوله بیگوی ده دلوب ده ایمیزگان راقت سه ده خواب ده میره ارتخلوت سمچاش دم اخماره دم اخماره راقت گامو میگزونه ایت خواب دم اخماره را تاک اخمار بس آها نه ای خوکه آها من بذار میره رقت ستخ مره برند تا میخوای کامر چه برو گره خرید سعی میخوای بیای تو چه میسازی از ولی میچی درس دایی خوره تو میره رقت سری از ولی کسی پر مات تماشا دایی چی دارایی خب ما خودا تماشا میکنیم ویتیان تا خوره تماشا بیدن کامو ای خنده را ای خامم را چه از گازی لبیت بعد از پر مکان داره می‌تونه بده خواه، می‌ده خواه، اخباره بود. اخباره بود. کارگر، اخبار اینترنت است. رگور بیترده با. ایام تماش تماشی رگور بیترده. تماش تماش که رای خم مت قروام بود. بیشتر گام خسنده ارثی است. رقت سه. رودیس میخوتم. اما را چول بلو گوگستان خیر دا رو ممکو برادا راحت صورتی است برام کنند. من آماده رقت سه نمی‌گویم. سیمیس می‌شید زیر باز کوی پارکی آر مخصوص خب. آبا. اوکه رقت پیروی می‌وری می‌سامش شهود رای خلیسی آرما خصوص دا. اوکه شهود ریل بیخ. خو کی کی. میرم دنیش شهود را آرما مخصوص دا. من کنشی. رقت سابیولی نو کنسرتی خودا رقت مومتون نمی‌ودی خودا رکارگیام دکیدا. خو خودا سخت شورس می‌ویولی نیوارو استم خرار ویتصدیم. تمام میخوتم رو سعی درسو گوگو. روم غیر از ویت صدی مرتلی استیم غیر امیسیم و مسلمین لیارم کنده. ام تاثر او کردم دایس سواری صدی. خوب خوب من اخلاق او پرو مسلم غیرشیا دادار طولی نقل با دویولی نوشی. کارگر اخلاق است تا دو چند چرا لیکت خوند داغی است. وای نه. ایرو شه خود رازه رایت سانینس. میار مخصوص دا. شاید این تیروگری پاسخیاری خورده است مانگا که تا گیاروی نشوسته تامرکوس رو که خیرایی تا میکنه تامرکو ما رو مخصوص ده گیام راست موبی بیکر بارک نشونه ویرگان داموشون دیگه سرو مخصوص تا اون دو دامیت کرد تو میبیش اوی کل دامیت کیاری کایان چه رو رایت تو ما خورده تو آره آلمان سات سات چه خودت کارگر ماشین سات چه خودت دایی کارگر خوراوی کارگر کی ماشین بیچو ماشین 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 ماست باشی سعی کن ماست باشی کارگر نینو پیروی کامپلیمنتی رو ملیت کیت خراب آدم سخت شد ایتی نگم سر تو درگم و یرچه و ایمیت رو اوی رو گرگ ارگت گم وی خورابی مگرام تو آد نبرم مگریا ای رقتا مگی اجیم اکسم سبکات آن رقت سانو اید بیشکار گاور بیبرد تا چه ویتی رقت سات صوت رقت آخلوس باوشیم دم ویقانو باقیدن. اریز سبب سرشیم چنیاس. آنو شنی میست که مگه این دارو تو آره پس گیوب نبی اسیگی قلا پریت اسیکشی. قلا پریت اسیکشی. مگر ایده بود تاستی رو گید خر. آن
خفنده با آره ریس ایستی رو ایت سیرا میشن میخوار خر شن ایستی لامازی خر مگرام خواه مگرام میخوام من دیگر اسکیپ خواه داغی سای پیروی وینگام و اوت خدا سیقارو شیخ خون کارگیت ره آره آره خوبیه چون ایت رو میشن میخوار خر ای خو اول توی سای ایستی رقت سه بس شک نیلی سیتواتیه بی ورتیارت کجی با؟ ورتیارت خودشیم. خو مگرام ای اسرائیل. اسه کاموت خدا باشه ایت میباره مرا خو رگوری خو کاتسو خو اسه رگوری خو مکه مکه باتا رگوری خو. ای رادروس. زالی هم که دوست نمی داری. خب ما میشمن ایت ای رادروس میخوادی. از زالی چهول بروی زالی نیستی. سپتاشوری تیکوس اسیتی اوبرت انزیو داد زالی هم صبح کیساری مگرام تا ویش تا وات آدمیان زد زالی هم بهورم میشمت ولپ تا آبا شاید چه خواهد بود؟ تامیار شاید خواهد بود. چی دوباره پری؟ چی داوری خاره خبر گفت سینا؟ مسیح زالیا گفت سینا. شی خود را بیست سیخشیره بی داوش خدا مرتی دید خواهد خب میپاسخه. خو ای اساتی پیدا پری نات کامی ای میشن میخوار خار؟ آره. ای می‌دونم رو رقت سال بیست گاوا کرده ولتش چونی می‌گو برو بر رقت سال پرویستی ای اس رقت سال همزاتی صد همزات است تا هن ایستی آرایی را رو ای خواری نر تمامی کات بیخ ایسو قرار صورت او شد قابل بیمی قیدوس مسیام اونو سچوک ره بیت که شمیده خارو رومانتی اون بیامی اون خداو تیمی سر وارم چنی و دیداد وارم چنی و خدا ای خدا تن چاقه کی کی خو خو ای رگوریا پاشه قرار بولی پاتا خو ای راست نینو آم بود در رو ای خلا پری امید عمرم میخوار خار ای اسی خدا از تو ایتی ای میشن میخوار خار خدا ای اسی تو رو ای را ویتی تا تالیان تا تالیانی سه میخوار رو میخوار خار راست ای لبیس شم دک خدا بله ل آنو میام است کمر میچرده با میسکن ای خود آرد گس خو ای آری سادمیانی رو مسا چلی با اوضاع خصو میخوار خار میخوار خار میخوار خار تا تقوه سادمیان مام دنی میخوار خار مگر میخوای سبسرت ولت پوچ ایم تنات خوانایی دامو کی دبول با اگر میام است کسول سام چرده با این میس مسمن رو میبوارو سوستاد پیچی آرتش گیداست ورد در تالیسی خوار مگر ما این سال چوبس روخشی لطام بوده سادمیان مسرت کن میخو که اوبن بیسم روگوریا شکاره بولی پاتا. کامر چولی ایستی آره ایتی رات آه این می تونه زودت پیت خیتاریس پرنسپولی تاریس اولی وقتی اموزیوره بیدا کت کت بیو. اما رومانتی اولی آریس. رومانتی اولی آریس. تا ایسه گاوا سخلیدن تا اون صبح تون داره رقت کرد. تو داشتی با موبروند ساعت تو خودم تو چی رقت کرد؟ باید را تایگولی ترغت سایستی تا مره ما قد سوسته میترست آبادی مه سمسا خوشه ارده ما اتی توتیستین گواد سیلوز آبادی سمسا خوشه اخا خوار از رومانتی اولو با اخا شیل با از رومانتی اولی بخشا میر مواد خاصی سمت لبید درغت سبت مره که نام دیلا بردم تو ما برندم امیدم زاویده نام دیلا زام مگریم اخا چطا شبا برونه بسه کت خواست ای رودیس میخوتی روم گی خوارس ای خب شش خودی آنو مال دایت خواهی شنشی استراغت سای تو تا پپل بی تو تا راغت سه بی پپل بی کندا دارو گری خویش پاره بولی جان من دارم کرازانه بیم کرازانه بیت ایتی راری نمالی آرا درود آجیل کاماس میره رو میپیکری آمازه البته من اوپرو ور خوده بودی دو ور واتس نبیرم دیمی تو مرام شه چولی وی قوی رو این اینو استان ارتاد وی قوی سو چه امتان ارتادی قوسو ایسی کم نوچه مولو با کارگا تو قوی دا ایسی کم نوچه مولو با دا میره می روگورتس مخصوص راگت از ویه جویا نه دا ایمیس میره می اختی رو آره تو ایس مخصوص شانسی آره تو زهنم بتونه خب راگت از ویه جویا نه آره داره بسه جویا مگان خب ولی گذاشته خب آنو گذاشته خرا کاشی شو رقت سه بیدا میتونم ولی خیلی دم نه زالیان کرد زالیان کرد اخرا ما این ترسه سای اورتیر تو بیست هات بیست روز ای اوت نبی توی سببی رومالیت ارتفاعی چه اغمو آچیند نه اغمو آچینه را کارگر غیر دنیو میشه انتان اخلاق میشه انتان دست ربط خوب کاتی دنبت سایت رسولت کنم سعی میکنم اغمو آچینه گویان ایمیتوم روم آرمو بیتیه ایست سیتواتیه شکوپ نه ساده تنی
რამდენად კარგად ღირის სცენაზე გულისხმობ მე თორე ახლა ეს სცენაზე და დავსვენი თუ იმღერა ეს სხვა თემა. გავიგე. და იცი რომ ის გიოს ნიშნობა იყო. ნიშნობა იყო, ხო, ნინოს ძმის ნიშნობა იყო, სადაც რესტორანში. დაიცი რა მაინტერესებს, აი პირველი ემოცია და რეაქცია როცა ავიდა სცენაზე. თუ სურპრიზი იყო თუ რა იყო? არა, სურპრიზი არ იყო, კაცო, ვიცოდი რომ ღეროდა. არა, არა, იმიქ რო იმღერა, ეს სურპრიზი იყო შენთვის. არა, არა, არ სურპრიზი. ვიცოდი რომ ღეროდა, ანუ აი ვიცოდი რომ კარგად ღეროდა, შემიძლია მე ამის შეფასება ზოგადად. მაგრამ სცენიდან აპარატურის გამოყენებით და ხმა რომ მოვისმინე ნინოსი, აი, ნუ რა ვიცი რა. თალელა ასე მსახიობურია ეს. მაგარი ამეთქი, კიდევ ერთხელ დავრწმუნდი ეს რა გოგო მყარებია თქო. არა, ძალიან მაგრამ. რამდენ ხანში მოხდა ეს ამბავი? აი, აუა, როდის იყო? მალე მოხდა ძალიან. არა, არა, მალე არა. არა, მალე მოხდა. უკვე ჩვენ გენი ხამი ამას უმალავ. არ მიმალავდა, არა, ჩვენ ნუ უბრალოდ ხაეხლა ეს, მაგრამ მე რას გეუბნები, იცი, აი, ესე არ ყოფილა სიტუაციაში, რომ ინოს სცენიდან ემღერა და მე მეს მენახავ. რესტორანში თუ მივდიოდით, მანუს უცხოა მღეროდი და უშათ ხო ხვდებიდა. ხა იქ ისეთ სიტუაცია იყო. აი, როგორი სასიამოვნო ის გექნებოდა, რა გავა ცება, იმიტომ რომ ესე დაჭდა. უფრო ბედას ვიცავარ მახსოვს ესე დაჭდა და მე არ მახსოვს ეს კლასი. მე მახსოვს სამაგიეროდ, იმიტომ რომ იქიდან მაგას ვაკეთე. უცეში გაშლილი ხმა ეს აპარატური და რაღაც თამის ხმა რომ მოვისმინე. ხო, რა თქმა უნდა. კარგი. თანაცხოვრების დროს რომელ ჩევაზე თქვით უარი? მე მე სახში მოწევაზე. აჰა. მე ნიკო. ჩხუბზე მეთქი. ჩხუბზე ვერა. ვერა. სუჩხუბ. რაზე ჩხუბობთ? ყველაფერზე ლელა. აუ, კაი, ეხლა ეხლა ისიც უნდა. არა, ნუ ორი ემოციური ადამიანი. ორი თხის რკა, ერთი რკვეშ. ხო, ოჰო, ოჰო. ახლო ახლოს მე 2 იანვარს და 6 იანვარს. ну ах царго вот камарти ქვია მაგაში ხუბია აუ ხო ისე არა მაგრამ აი ეს კაი გემრიელად სასწაულთან დავათო თავის სახელები ამ ყველაფერს კამათო კამათი რა თქმა უნდა მასე ახლა მაგრამ ესე კაი გემრიელი რა სიყვარული თუ არ იქნება კამათი ხო როდესაც ადამი ამ შემთხვევაში პატას გულის ხმობ მე უღლე არის ისე აქტიურად ჩართული ყველაფერში როგორც მე ანუ ხო ხალი ვარ, დიასახლისე ვარ, ოჯახის ხო, მე ვმართავ ყველაფერს ხო, ფაქტობრივად. მაგრამ როდესაც იგივენაირად იღებს პატან ყველაფერს, პასუხისგებლობას. ძალიან მაგარია. საკუთარ თავზე ხო, გინდა არ გინდა, უკვე მოდი იცი რა, თუ მე ეს მევალება, ეს მევალება, ეს მევალება, ის რატო არ შეიძლება კაცო რო გავარკვია, ხო? აუ, მოდი გადაიბარებ. შენ და აღარ მიჩქო. არა, ძალიან გადასარევია ეს ყველაფერი, არა, ძალიან კარგია. ვერ გადაიბარებს ვერაფერს. ამიტომ თავისთავად ხო? ბავშვის ბავშვების სწავლა განათლებაში, ბავშვების წადიმოდიში, ანუ აი ყველაფერშია ჩართული. ვიცი სად რა? ძალიან მაგარია, რატომაც არა. რატო უნდა იყოს, აიღოს ერთმა მშობელმა პასუხისგებლობა, იმიტომ რომ ძალიან რთულია და ძალიან სწორი არის ბატონ. კი, რა ისე მსუბუქებს ყველაფერს, რა მართლა. მართლა, მართლა გულწრფელად გეუბნები, ეს არის ფანტასტიკური შეხება. შესაბამისად ერევა უკვე სხვა საქმეშიც, ხო? შეთაშორი სამ ჩვენ და სამწუხარო თუ რა თქმა უნდა ხა ყველაზე არ საუბრობ, მაგრამ უმეტესობა მამაკაცები არ არიან ჩართულები ბავშვების აღზრდაში, ატომაც გონდათ ძალიან დედის როლსაცა. ამას ამბობენ ხანდახან არ მჯერა ხოლმე კიდევაც, იმიტომ რომ პირადად მე ეს ძალიან ბუნებრივი მგონია. ხო, მაგრამ იმას კი არ ვიტყვი, რომ ამას რაღაცა ეხლა მიჩოული ვიყავი და ერთად ცხოვრება რომ დავიწყეთ ეგრევე საოჯახო და ან მიხარია და მომწონს. არა, მაგრამ აუცილებელია. რა ვიცი, ცოტა ხო, ახლა ძნელია, ხო, ყველაფერს ვერ გავა. ძალიან. ძალიან რთულია. მე მაქსიმუმ განარაში უნდა დავეხმარო. და სხვათაშორის მამულიჩაც ზუსტად ესე არის. ძალიან დაბალანსებულად იღებს ყველა პასუხისგებლობას თავის თავზე და ეს არის ძალიან ნორმალური ურთიერთობა და ესე. კარგი, ეხლა მაინტერესებს. ვინ უფრო ეჭვიანი ხართ? არ ვარ ყველა ეჭვიანები. ალბათ იმიტომ, რომ ანუ შემიძლია ესე შვილებს, ხო ხვდები მეგობრებს, ანუ ვარ ბუნებით ეჭვიანი. მაგრამ იმდენად გვაქვს ალბათ ნდობის მომენტი ერთმანეთის მიმართ. იმდენად ვენდობი. იმდენად გულწრფელია და აიმდენად ზუსტად აი ხო არის სიგ რაღაცას რო იტყვის და რაღაცდან შეიძლება აი რაღაცა ვერ გაკ არა რო იტყვის ეს აქ მივდივარ იქ მოვდივარ აი დამირეკავს რომ მაგვიანდება და აქა და აქ ვარ და თან სულ ხედავს ად არის
خو را سامسخوش رودی سیت زویتی رودی سامتاور بزویتی دا رام دخان شود ما ویدا سامسخوی سلام ویدا سوزم زخوش دا کی دار میاد باعثه آره ایتیاری آرت میارم ور ایچوی اند آرت سپودزولیارم میتونم میکی سو سامسخوش چهار دا دکاو بول ور دخان نیوت دکاو بول خون مرا نیو سامگی رو تو باوشو بی دا سرم شد پاک تو بریوت سودا کار بود. آر وارد می‌کنم. آره، استنام بود. ایچویانی آر. ایمیتام روم آر وارد ایچویانی ده. ایمیتام روم. آرگاک سبابیم است. آرت سبابیار مکرات کم اون داده. ایسی سوله لبزه کی دیار وی ایچویانی. خب، ابسوت از گفتم بکی. نیم. رام می‌نشالمانی تاریخی تو دامی تربیه پارت است. آره. آره. آر ارس سبب. ایم رو برگاس مامون بیچاس. آر ارس سبب سلیلا کاموریت خولیا. نه نه ایدام میتونه یاردام میتونه بیاد آره نه شاید اینجا بده میتونه یاردام بده میتونه با پاوش میذاره بده میتونه بیاد خدا آبم نشنه لونی تاری میاد ایرا اس خو رو آمارتی سامی مارتی آره سودس کت وارا میذاره آبم دبیت غیر آبی تی سیده دری دبیت غیر ولاد پری آسون تو رات خدا کی تیرا خدا زادی دیال رات میذی خدا ایت ستا میره آبی تی خدا نه چی آرمون تونس پاتا چه میار مکتونس ایت پاتا ایرا گریزیان می مکی ستی راگت سر چه نار مکتونس کارگی دام شوید دکاس نینو سیل آر مکتونس خا میره نینو سات کیت خوره آر مکتونس او خوره اس آر آر تصدی توی سب اس کارگی توی سب تابسیس نه وری توی رو میز آر مکتونس مرا ایم دنات دیدی دوزی تاریس رو آیا گار میسی شهری نه تبلیغ تبیلی ای خوشو موشو پوشو پوشو ای سولوندارو رقاصا مگه پروس مارتو میگه باوش بسات سولوندارو رقاصا سولوندارو رقاصا از بکات آبا ایرو رقاصا سو اکت بد آبا مودی رقاصا شم و مچر با خیلی بشیگا مودی مودی اما سکا و اکت مودی از کارگی نو تاوی تمام بتو تاکشی ای خنده خنده است که گریزیه نرسه توی سر توی کای داور کته خسته خیلی بیگا خوکای نینو خوکای آماس خوبیم تلیفیس آماس میره میمو خوبیم میرو گرو خدا آماس خوبیم جنیناس میمو خوبیم میرش میمو خوبیم ویتنه کات کات سیمی تو میندا به ساوبرو تلیت ریا داور بیوارد گاسوله بیوارد تو سخم زینم تو باوشو بسیم شویدیت اگر میندا از تست تلویزور داوی خالی اگر چه میتونی خود زیس دا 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 سوند کار کمی چند نه توی سکته خواب چرت داداداداد سوند کار رو میخوای نه پاوزه تا بالش آموزی خم آدمی رو میخواد راکیت خر داوی خیلی دنی میل آباد این دنی میل آباد که داوی سختی بود آدم خویت خرسای خواری اما توی سکته خواب ساختی مودی وای یکی ساعتی نه نمیشه بده یه مودی است نمیل پاره کیو که نمیل بده آرمی اولتی خوشی آرمی خوشی آو ایتی را پرزمی قاست میسی قاست لاباره کوس زیلی نبیسه چه موسی تو تخله دای نیست پیل تا کمری لاس میومی بده تانو ایتی رو دام تور دام سیو ایتی نه مورچه لاباره ویدیو شنیدم تیخه. ای من زیر نبیست چه موسیقی تو خوشحالی ای تلی سیخ وارولی دیگه اینو کیست دست سرولی هر آروم کدوم بودن داویت سیخ بود. اسکات. شو بالباس پا. تلی تریارا خرسخ شیر آقا سر دام نو تلی که کدام مورد ترتیب تو لپارا کلا پارا. اونجا اوتی است تو بالا. آخه ویرامه خدا خویه نه. خدا خوی نخیر خدا خوی نخیر او که ای خود تاره کارگی ارتا درازه گیتی ریا ارتا درازه گیتی ریا سو کتا تر ایس هر تیریست دمه سو تیری
მე გაბაცინო. დემეტრე ზეიმი იყო ახლა. Ара, ზეიმი კი არა, დაბადების დღე 5 წელს გახდა დემეტრე. და ნუ შარშონა ძიმბახში დადიოდა 4 წელს რო გახდა კაცო ეს ბავშვი. Ну, рагаца ისე ძალიან ლამაზი რიტუალია ვთქვი ხოლმე ამ დაბადების დღეზე და ნუ ეს მასწავლებელი რო ყვება რა როგორ დაიბადა დემეტრე და ნუ რაღაც ეს პრინცი და რო ჩაისახა და რაღაც 5 წელს გახდა ეხლა ზეიმზე ვარ ცოტან მიიღებდა და ასე შევდა გამოვხედა და შენ კიდე ტელეშაშანაც ხოიტირე იგივე მეორდება. იგივე მეორდება. ჟანჟანას ხოიტირე. ერთი და იგივე ზეპირი. ჟანჟანას ხოიტირე. როგორ ეხა იქ ვეღარ ვუთხარ, როგორ გამოვთ? მე თქვი შაშა რომ ვიტირე. კაი, აი შენ ეხა სიცილისგან მართლა თვალები ცრემლები გაქსავსო და მართლა რაზე გიტირია. არუტელია, მაგრამ რაღაცეები არის ხოლმე. ფილმზე ეგეთ მე ვფიქრობ რომ ჩვენ სულ ვიფიქრობ. აი ჯარის კაცის მამაში ამ გოდერძის სიკვდილის სცენაზე ეხოთ ცრუბლები მაგა. ხო, მე რატო არ ვიცი. ემოციურადაა გადაღებული, კარგად გავიგე. ხო, მაგრამ არა, ნუ რა თქმა უნდა, რაღაც შეუძლია კონტროლს და რატო და მომინდეს. ხო, მაგრამ ეს რაღაცა ძველი ბავშვობიდან წამოყოლილი ჩვენ. არა, მე შემიმჩნევია ხოლმე რა იცილელა. აა ეს რაღაცა ბავშვებზე როდესაც არის ხოლმე პრობლემები რა. ზოგადად ну амазе მე ხო განვიცდი უკვდები ну амас ქონდა ეთერში და ну იყო იქ რაღაცა რამოდენიმე ისეთი რაღაცები უწევს ხოლმე რომ აი ну ძალიან ძნელია იჯდე ესე წაიყვანო და რეაქცია არ ქონდა ხო და რომ მოსულა ზოგადად არ ვსაუბრობ ხოლმე იმიტომ რომ დაღლილია ეს იმ ემოციებით და ვიცი და არ მინდა იმ თემებზე ვსაუბრო მაგრამ აი როდესაც რაღაცა ძალიან მაწუხებს ეგ თემა ბავშვების და მithქვამს რაღაც და აი შემიმჩნევია ის რომ ამღურებია თვალები რა და მე ვხდი რომ აღარ უნდა ველაპარაკო, იმიტომ რომ აი შინაგანად ძალიან მოქმედებს. შენ იხსენებ უკრაინის ამბავს? უკრაინის ამბებიც, აი სამბავში ბაღიდან რაღაცები რომ დაიბომბა და ბუჩას კი ზუსტად მაგა. უკრაინის ამბებიც და აი აქ ბავშვებზე რაღაცა ისეთი რო არის ხოლმე, აი არა, მაგ თემაზე არ დამელაპარაკო. ხო და ეხა იცი რა მინდა კითხოპა და აი ყველაზე მძიმე ინფორმაცია რომელიც გაგიჟღერებია და ძალიან რთული ყოფილა შეთვის ემოციების მართვა. ძალიან ხშირად მძიმე ინფორმაციის წაკითხვა მიწევს ეთერში, მაგრამ ჩემი სამსახური მოითხოვს, აუცილებლად მოითხოვს, რომ მე ემოცია ცოტა გვერდზე მქონდეს გაწეული. კი. იმიტომ რომ ყველა ცუდ ნიუსზე მე რო ან ცრემლი წამომივიდეს, ან რაღაცა მიმიკა შემეცვალოს, ეს არ არის ახალი, ხო, ეს სხვაგან შეიძლება. სწორი იქნება და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. თუმცა შიგნით შინაგანად ეს რა თქმა უნდა ძალიან ძნელია ხოლმე და არის ხოლმე ემოციები, მაგრამ მაქსიმალურად ვფიქრობ, რომ ეს გარემოთ არ შეგეთხოს მე მიკვლად. არის მომენტები, როდესაც ამას ვერ ახერხებ, არის მომენტები, როდესაც უბრალოდ გინდა, რომ აი რაღაცა ან უბრალოდ თვალების დაახვრით, ან რაღაცა ინტონაციით შენ დამკიდებულება მაინც გამოხატო, მაგრამ მინიმალურ დონეზე. მინიმალურად. მოდი ახლა ისევ შენს პროფესიასთან მინდა რომ ესე ახლოს ვიყო და არის რამე რასაც ნანოპატა. რაღაცას რას გულს ხო შე რაღაც გაკეთებულ სიუჟეტს ან რაღაც. ხო, აი თუნდაც. ან რაღაცა ისე ვერ გაკეთე როგორც საჭირო იყო. უყურე? კი, ცხოვრება. ან რაღაცა სხვა რაღაცის მიღწევა გინდო და ხო არის, ბევრი რაღაცეები არის რაც უყურე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც მასწავლო ცხოვრება უნდა გამოცდილება მომცა რომ წარსულზე სინალონს არანაირი აზრი არ აქვს ჯერჯერობით და მეორეც ერთი პირადად ჩემ შემთხვევაში სამსახურშიც და განსაკუთრებით ოჯახურ ცხოვრებაში ბედნიერად გრძნობ თავს. ხო, ბედნიერი ადამიანია. რა თქმა უნდა მე შეცდომები მქონია ჩემ პირად ცხოვრებაშიც შეიძლება სამსახურშიც რაღაცა სიუჟეტი არ გამიკეთებია კარგად, ან რაღაც თემისადმი დამოკიდებულება მქონია, რომელიც თქვა სხვანაირი უნდა ყოფილიყო და ეს წლების შემდეგ გამოჩნდა. არ აქვს ამას მნიშვნელობა. მთავარი ისაა, რომ გზა, რომელიც გავიარე, ამ გზამ მომიყვანა წერტილში, რომელშიც მე კარგად გრძნობ თავს. ხო, კომფორტის ზონაში ხარ. ხო, ნუ ბედნიერებას გრძნობ და რატო უნდა მინდოდეს რაღაცის შეცვლა? ან სინანულს რო განვიცდი და ნუ სინანულს შეიძლება რაღაც მომად განვიცდია, მაგრამ ახლა ეს როდემდე ხა უნდა გამოკოს, დამთავრდა მორჩე ის ამბავი.
არა არაფერი. კარგი, ეხლა რა მაინტერესებს იცი, აი რა მოგცა მთავარმა არხმა. ეს ხო ძალიან სტიქიურად, აი ფაქტობრივად 19 დღეში შექმნილი ტელევიზია და კიდევ რაღაცა კარიერულ, ესე ვთქვათ, სვაში სხვა საეტაპო მდგომარეობა, სხვა პლატფორმა არის. სხვა პლატფორმაა, სხვა საეტაპო მდგომარეობა. კარიერული განვითარების შესაძლებლობაც, ну, ასე თუ ისე არის, იმიტომ რომ მაინც ახალი გამოცდილება, მაგრამ თავი ჩემთვის პირადად ყოველ შემთხვევაში თავარი არხის შექმნით, ნიკას დაპატიმრებით და აი რამდენიმე დღის წინანდელი მისი გათავისუფლებით, ყველაფერი ეს პირველ რიგში იყო. არც იმას არ ვიტყვი, რომ მანამდეც ჩამოყალიბებული პიროვნება არ ვიყავი მეთქი, რა თქმა უნდა კი, მაგრამ სინტკიცის ხარისხი გაიზარდა ჩემში და თითოეულ ჩვენგანში. თავარი არხის თავდაჯერებულობა, ალბათ თავდაჯერებულობა და რწმენა იმისა, რომ ბრძოლას ყოველთვის აქ აზრი. ეს ხანდახან როგორც ლიტონის სიტყვები ისე ჟღერს რა, მორიგი რაღაც ლამაზი გამონათქვამი, მაგრამ როდესაც ცხოვრებაში რწმუნდები, რომ ბრძოლას მართლა ყოველთვის აქ აზრი, შემდეგ ეტაპზე დაუმარცხებელი ხარ რა. კი, კი, კი. ეს მოგცა აი ამ 3-4 წელიწადმა, ეს მოგცა აი 19 დღეში ტელევიზიის გაკეთებამდე. საკუთარ ტყავზე გამოცადეთ, ეს საკუთარ ტყავზე გამოცადეთ, ეხლა რა გამოგკლავს, რა გადაგუამარცხებს. მხოლოდ წინ. მხოლოდ. აი ეს რამაც არ მოგკლა გაგვაძლიერებს ის გაძლიერებს აბსოლუტურად. აი ეს არის ცხოვრებისეული გამოცდილება, რომელიც თავარმა ახლა მოიტანა პედაგოგში ჩემთვის. და იცი რა მაინტერესებს, აი მე მინდა მოუყვე ჩემს მაყურებელს შენი ემოცია, გამიზიარო, როდესაც გაიგე, რომ ნიკა შეიწყალა პრეზიდენტი. დაკაპიტეთ. ძალიან ცემ მაინტერესებს ძალიან. და მე მოგიყვები, მე რა გავკეთე. ძალიან სასაცილო ერთი შეხედვით დღე გამოდგა. დაახლოებით 8 საათი იყო, რომ გავიგეთ, რომ სალონზურობში მოპრეფინგი. მანამდე წეული ბრიფინგი ქონია და ყოველთვის ეიფორია გვემართებოდა ხოლმე, რომ იქნებნი კაზე თქვას, იქნებნი კაზე თქვას. და მეორმა იმედ გაცრუება მდგომარეობამდე მიგვიყანა, რომ ნუ აი გულგრილები არა ფრათ ხო ეს ბრიფინგი. ამ დროს თამიმდევრობა გამოშვების ფაქტობრივად უკვე შედგენილია ხოლმე და აი ეს ვისხედით რამდენიმე ადამიანი და საუბრობთ იმაზე, რომ დავიწყოთ თუ არა ცხრიანი სალომე ზურაბიშვილის ბრიფინგით. პრეზიდენტი გაცხადებული იყო, რომ 9-ზე იწყება. ხო, ანუ კითხვის ნიშანი არის, დავიწყოთ თუ არა? კითხვის ნიშანი არის დაახლოებით 9-5 წუთი უკლია, როდესაც ფურცლებზე ვბეჭდავთ ხოლმე ამ გამოშვებას, რომ მე და დიკო ჩავიდეთ, დავცხლეთ. მაგ მომენტშიც კი არ ვიყავით დარწმუნებული, რომ უნდა დაგვეწყო და ბოლოს თეო გილიგაშვილმა პროდიუსერმა გადაწყვიტა, რომ არა, პრეზიდენტიაო დავიწყოთ, რომ მაინც შეიძლება რამე თქვას. ფორმატი გვაქვს როგორი იცი? ორივე ხო ვესალმებით. ხო, დიკო ესალმება, ამბობს რაღაცას და მეც რაღაცას ვამბობ და ამ დროს ესეც ვამბობ. ლაპარაკი, საუბრობ მე უკვე დავიწყე ლაპარაკი, ხედავ რომ პრეზიდენტმაც დაიწყო ლაპარაკი და არ არის კაი ტონი ახლა პრეზიდენტი პირდაპირ ერთ შემოშეში და ხო მე ვილაპარაკო და ძალიან მოკლედ მოუჭერი და მე რო დავამთავრე ლაპარაკი მაგ დროს თქვა საუბრობ შეუმა ნიკა გვარამიაო. ნიკოლოს გვარამია ხო. რა ხდება ახლა? დიკო აკანკალდა შოკი დაემართა, ძლივს შეიკავა ცრემლები. ოღონდ ჩვენ კაცში აღარ ვიყავით უკვე ახლა პრეზიდენტი. მე გამიხარდა და დავიცაბე. უსმენთ თანყურადღებით, იმიტომ რომ კარგად ვერ გავიგეთ, იმიტომ რომ თავში თქვა მან, რომ მე ხელი მოვაწერე განკარგულებას ნიკოლოს გვარამია შეწყალების შესახებ. ეს ამას კი უხვდებით, რომ შეიძლება, მაგრამ ხო მაინც ზუსტი ინფორმაცია მჭირდება, რომ მე ხელი თქვა. ხო, ცოტა ყორმოკროლი არის. ზუსტად უნდა თქვა ეს ყველაფერი. დაძაბულმა ვუსმინე და მერე უკვე მახსოვს ძალიან კარგად, რომ ეთერიდან რო გამოვედით, ბავშვები ჩვენი მეგობრები თამაშობენ, ყველანი გვეუბნებოდნენ, რომ აი რა ბედნიერები იყავით, როგორ გეტყობოდათ ეს სიხარული, როგორი ჩართვები იყო იქ ნინო ჩაგვერთო სამპურაშვილი. ხო, ხო, მე უყურებდი, აი ეს სიხარული იფრქვეოდა ეთერიდან რა. აშკარად გვეთყობოდა მეც დიკოსაც მოულოდნელი სიხარული სიხარული იყო ემოცია შუება ამ აი დიხანს რომ ჩასუნთქული გაქვს და სუნთქვა რო გაქვს შეკავებული და უცებ რა მოისუნთქავ აი ეს რაღაც იყო ეს ეხა მე მოგიყვებით მოკლედ წავედი ბათუმში კონცერტი მქონდა მოკლედ ჩაოფრინდი 22-ში ბათუმში დილით და 23-ში მო კონცერტი
ვარ ჩემ მეგობართან რესტორანში. Да, მისთვის განკუთვნილი, ანუ სადაც ანუ მფლობელები და მათი პირადი სტუმრები ხდებიან, აი ესეთ ცოტა შეტეხილი ადგილია, ესე დიდი ტელევიზორი კიდია. Да, დიდი ხნის უნახავი მყავს და საუბრობთ ახლა მე და ეს ადამიანი. Да, რაღაცა მომენტში, არ ვიცი, რაზე გადავერთე, ეთყობა ტელეფონში ჩავხედე თუ რაღაცას ვაკეთებდი და უცებ ეს გოგო ესე გაშტერებული იყურება ესე. ვაიმე, ვაიმე ესე იძახე. რა იყო მეთქი ესე შეხო. ნიკა გვარამია შეიწყალეს, აი ხაც. Да, უცებ მივხვდი რომ რაღაცა ყური დაგუბდა, თავი გადიდდა. Потому что мне даро эс информация შევიდეს და ნამდვილად ცოცხალია და ნამდვილად მისმის ეს ამბავი რაღაცეები და ოღონდ ეს წამის მეასეთში ხდება. Ага. Ро დავიწყე კიბილი. Да, ხტუნა. შემოვარდნენ ეს სტუმრები, იმიტომ რომ ვერ მიხვდნენ რა მოხდა. იმიტომ რომ წარმოუდგენელი ხმით კივი. და ეხლა მინდა რომ გადავამოწმო ინფორმაცია, მაგრამ სანამ ინფორმაციას გადავამოწმე, იქამდე დაურეკე ჩემ პროდიუსერს და მე ალბათ ახსოვს მას ჩემი ჩვენ სტუდიაში აი ძალიან ეგეც ხომ მაგხვი დახვდა და მე უკვე რომ ჩართო ტელევიზორი და რომ დავინახე რომ ნიკა გვარამია შეიწყალეს და თქვენ აი ესეთი გასხივოსნებული სახეებით უკვე მივხვდი რომ ვა, მეთქი რა მაგარია. ძალიან სტუდიაში წაი ის სტუდია იმწუთას ჩვენთვის გახდა როგორც რაღაცა საკანი, იმიტომ რომ გვინდოდა რაღაც ემოციების გამოხატვა, მაგრამ ნუ მაინც ახლა ხოლმე ხვდები ახლა თავარი საინფორმაციო გამოშვება, თავისი ფორმატი აქვს და თვალთ ესე ხტუნვას ადგილზე ვერ დავიწყებით, მაგრამ კი ეს ემოცია. ძალიან მაგარია და აი რაღაცა საოცარი განცდა მქონდა. იმდენ რამე გამიარა თავში ნიკასთან ურთიერთობაში და ხო, ნუ ძალიან ძალიან საოცარი ბედნიერების განცდა მქონდა. დილამდე ვერ დავიძინე, აჟიტირებული ვიყავი. მე მივედი სახლში კიდე ორჯერ გადავახვიე მისი ინტერვიუ, რომელიც მინდოდა რომ ძალიან ყურადღებით მომესმინა მისი ინტერვიუსთვის და ნუ ჩემონიკა ძალიან მიყვარხარ, ძალიან მენატრები და გნახავ აუცილებლად. ეხლა მოგიბრუნდებით ისევ თქვენ. აბა. რა არის თავარი თქვენს ურთიერთობაში? ურთიერთობაში და რა არ მოხდება არასდროს თქვენს ურთიერთობაში? მას ჩემგან ხარ. არა ხო, რა ვიცი, ეგა კი ცოტა. როგორ დაუფიქრებელი პასუხი მქონდა, არ ვიცოდი. არა, ეს პირველი ემოცია რაც არის, ეს არის არ დაუფიქრებელი არ არის, ეს კაკა სიმართლეა, რასაც ამ უსებ რაც აქ მოხდება. კი, მე გეთანხმები ხო, რაღაც რა თქმა უნდა, ეხლა პატრიოტიზმი აუცილებლად ყოველთვის და შეინარჩუნო და რა თქმა უნდა ტყუილზე არ უნდა იგებოდეს ურთიერთობა. ალბათ ეგ არის საფუძველი, რომელზეც დგას ოჯახი. ყარი ურთიერთობები დგას, კი ბატონო. რა გინდათ რომ მოხდეს თქვენს ურთიერთობაში და როგორ ხედავთ თუნდაც 10 წლის მერე? რა ხდება? ეს ურთიერთობა კიდე ხა შემეპასუხე. შენ ძალიან დამეჯაგრენი ნიკო. ეს ულაპარაკობ ტელევიზორში ისედაც და ხა შენ. ეხლა სამსახურში ვარ, წასასვლელი და რას გონს ვიღებ? რა ვემზადები. ოხედა, თავიდან ხოიყავ ისედაც. ოხედა, როგორ სახში რომ მოსაღამოს დამჯდები და ვიჯდები. არა, ხო ხედა, თავიდან ხო ვითომ არ გინდოდა ლაპარაკი, მაგრამ ყველაფერი კარგი და საერთოდ. ნიკო. 10 წლის მერე. ათე წლის მერე ისევ ესეთები ვიქნებით. ხიხიხი ხახახა. რაღაცა ის კამათი ის ზუსტად ვიცი 10 წლის მერე კი არა 30 წლის მერე. ბავშვებისთვის. კი, ის უმაგასთან და ჩვენ სადმე მარტოები რომ იყოთ ჩაი რო დავჭდებით სახში ჩუმაწყნარით არავინ არ იქნება ჩვენს მეტი ჩაის რო დავლეთ. და მშვიდად რომ ისაუბრეთ, უკვე რომ შენ არ იქნები პულტით, თო ის პატა არ იქნება, უბრალოდ პატა არ იქნება. დიდი მეტი მაგრო დაილაპარაკებს მაგ დროს მე. არა, მაინც არ დავილაპარაკებ. და მაგარი. და ვაიმე, და ჩემს სამსახური კი არ ლაპარაკებს დაკავშირებული, მაგრამ მაინც არ. აი შენ როგორ ხედავ 10 წლის მერე? ეგრე ხედავ მეც, აი ნინოსთან ერთად სადმე წნარად, აი ან კურორტზე, ან სადმე მშვიდ ადგილას და როიცი რომ ბავშვები სადღაც არიან, კარგად არიან. თავის მიხედვით რომ შეუძლიათ.
ეხლა შეიძლება იგეთი რაღაცის გაკეთება, მაგრამ ჯერ პატარები არის. ეხლა შეიძლება 1 დღით, 2 დღით, 3 დღით მაქსიმუმ. ჯერ პატარები არიან, კი, კი, მართალი ხარ ხო. იმიტომ რომ სანამ ბავშვები პატარები არიან, იმდენი რაღაცა ხდება მათ ცხოვრებაში და ფაქტობრივად გადართული ხარ და ცხოვრობ მათთვის. და მე უკვე როდესაც ეს ბავშვები შედიან იმ დინებაში, უკვე დიდდებიან რაღაცები, რაღაცანაირად უნდა მოახერხოს ცოლქმარმა განმარტოება იმისთვის, რომ აი ის სიყვარული, რომელიც თავიდან ჰქონდათ, აი ისე განახლდეს. ისე ახლიდან დაიწყოს ხო და ეს ერთმანეთს მიუძღვანის ხორება. მოკლედ მე მგონია რომ ძალიან კარგი ინტერვიუ გამოგვივიდა ხო ხედავ ჩემ მაყურებელმა მართლა გაიცინა რაც თავარი მეც გაიცინა გაიცინა რაც თავარი გაიცინა რაც თავარი ადელა ხო და იცი რა არის ხო აი ეს წირი ინფორმაცია მეც მესმის აბსოლუტურად მეც ჩემი ოჯახის წევრებს ძალიან ვარიდებ ხოლმე ინტერვიუებს და რაღაცებს ეხა ვუკრძალავ ესე არა მაგრამ თხოვ ხოლმე რა არის საჭირო ეხა ისედაც იმდენი ინფორმაცია არის ჩვენზე მაგრამ და უბრალოდ ამ სიტუაციაში, როდესაც ადამიანებს დაანახებ მისი საქმის პარალელურად უკვე სხვანაირად, რაღაცა მეტი პოზიტივი მოდის, მეტი რაღაც თაბეჭდილებები იქნება, იმიტომ რომ მე ვამბობ, რომ პოპულარული ადამიანი იმდენია, რამდენი ადამიანი ცხოვრობს და რამდენი წარმოუდგენია, იმიტომ რომ ყველა თავისებურ სტერეოტიპებს ქმნის, ხო, ჩვენგან. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა რომ მოხედით, რომ მოიცალე, რომ კიდევ გალაპარაკე ამისთვის. ძალიან დიდ მადლობას მიხედავ იმ მოდის მიხდი რომ აგიყვანს, მაგრამ რომ გამაცანი და რომ გააცანი ჩემს მაყურებელს, შენი არაჩვეულებრივი ნინიკო, ჩემო ძირფასო მაყურებლებო, ალბათ თქვენ სიამოვნეთ. ჩემი გადაცემის გენერალური სპონსორი გახლავთ ავერსი, ასევე მასპინძელი, სასტუმრო ხედი, ულამაზესი ხედები და ძალიან კომფორტული ნომრებით. დიდი მადლობა რომ მიყურებით. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ. მომავალ ორშაბათამდე.